Dro ჩვენ კვლავ ეთერში ვართ, პარასკევია დღეს და დღეს სტუმარი არ აქვს შემკარგებო, საუბრობთ მე და თქვენ. ამიტომ თუ გეკნებათ სურვილი, ან რაღაცა დაუშვათ კითხვა, შეგიძლიათ დარეკოთ ჩვენთან და კითხვა დამისვათ, მე ვეცდები შესაძლების პარგლებში ეს ყველა გიპასუხოთ ამ კითხვაზე. სკოლის ახლა სანამ იქნება თქვენი ასე ვთქვათ დაინტერესების ზარი და ასე შემდგომ, მე მინდა ესე იგი მოვასწრო და გითხრათ რა მოვლენები გვაქვს ჩვენ წინ. შემდეგ კვირაზეა საუბარი და კონკრეტულად რა ტენდენციები ესე იგი აქ მნიშვნელოვანი. მოდით ესე კიდევ ერთხელ დავაანონსებ იმას, რომ 15 რიცხვამდე ნოემბრის პერიოდი კარგია. და ამიტომ ვეცადოთ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეები 15 ნოემბრამდე მოვასწროთ ეს ერთი. მეორე ჩვენ გვაქვს 7 რიცხვი, მნიშვნელოვანი მომავალ კვირას ეს არის 4-შაბათი დღე. იგი უკავშირდება ახალ მთვარეობას. ახალი მთვარე თქვენთვის ეს არის მზის და მთვარის შეერთება. ანუ მათი ენერგიების ურთიერთბრძოლა, რის გამოც კლებულობს ორგანიზმის იმუნიტეტი, რის გამოც ადამიანი ემოციურად არასტაბილური ხდება. აქ მატულობს სხვადასხვა შარის კონფლიქტების და სხვადასხვა პრობლემების ტენდენცია, ამიტომ ვეცადოთ რომ ახალი მთვარეობა მშვიდად გავლოთ. კი ბატონო, თუ გექნებათ საშუალება, აჩვენეთ ფული ახალ მთვარეს, მართალია იგი ჯერ არ ჩანს, მაგრამ შეგრძნება და ეს ვიბრაცია მიდის უკვე მასთან. Შეგიძლიათ სხვაჩვენს ეს გააკეთოთ 4 შაბათს და ასევე 5 შაბათსაც. 4 შაბათს სხვაჩვენს 7-ში ჩვენ გვაქვს ახალ მთვარეობა 20 საათზე და 2 წუთზე. ეს არის პიკი, თუმცა მთელი დღის განმავლობაში ის ახდენს გავლენას. ამიტომ გავაფრთხილდით ჯანმრთელობას უპირველეს სკოლისა, არავითარი კონფლიქტები, არავითარი საქმეების გარჩევები, ხელშეკრულებების დადება ამ დღეს. შეგიძლიათ დასახოთ გეგმები, მაგრამ არ დაიწყოთ. მხოლოდ დასახოთ. და ეს არის პერიოდი, რომელიც არის კოსმიკური გამოცდის პერიოდი, თითოეული ჩვენთაგანისთვის გავითვალისწინოთ. ამიტომ 7 რიცხვი გავიაროთ ფრთხილად და წინ და ხედულად. ეხლა უკვე ყავს მე როგორც მაცნობებენ ტელემაყურებელი, სასიამოვნოა თქვენი ინტერესი, ბრძანეთ ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობათ ბატონო. გამარჯობათ. ესეთი შეკითხვა მაქვს, შეიძლება თემასთან არ არის ახლოს, მაგრამ მაინტერესებს თქვენ ხშირად ახსენებთ ხოლმე ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით, რომელი ქვეყანა არის უკეთესი თქვა კარიერის წამოსაწყება და რაღაცა ესეთი სამოგზაუროდ და შეიძლება რომ 4 ნიშნისთვის ერთნაირად დადებითი იყოს, მაგალითად რომელიმე კონკრეტული ქვეყანა და გეტყვით რომლებია ეს თუ არ იქნება რამე ესეთი პრობლემა. აი ტყუპები, ხისრქა, მერწყული და თევზებისთვის თუ შეიძლება რაღაც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში მაგალითად პოლონეთში, ჩეხეთში, ასეთ ქვეყნებში ამას წამოწყება და თუ არის მიზანშეწონილი რა. მე აგიხსნით ახლა. მე აგიხსნით ამას და მინდა რომ ესე იგი ყველამ გაიგოს ეს. ესე იგი რატო ვერ ხერხდება ზუსტი ინფორმაციის მოცემა და მეც ვერ მოგცემთ ახლა ზუსტ ინფორმაციას და აგიხსნით რატო. იმიტომ რომ საზღვრავს იმას თუ დავუშვათ აი ვიტყვი ზოგადად რომ მომავალი წელი ძალიან კომპრომეტიც აი ახლა ფაქტობრივად უკვე პერიოდი რომელიც დაიწყებს სამოქმედებას 20 შემდგომ მთელი შემდეგი წელი ძალიან კარგია უცხოეთთან აქტიური კონტაქტებისთვის და თითქმის ყველა ნიშნებისთვის არის მაგრამ ეხლა მოდით ასე ვთქვათ, არსებობს პირადი ჰოროსკოპი, ხო? პირად ჰოროსკოპში არის ნაჩვენები. ადამიანს უცხოეთი უწერია თუ არა? და თუ უწერია რა სახით? მხოლოდ ტურისტული სახით? თუ ზოგადი ბიზნეს გამარჯვების კუთხით, ზოგ სხვათვის მინდა გითხრათ უცხოეთი უწერია როგორც სასკვალო სფეროში წარმატების ფაქტორი, მაგრამ არა დაუშვათ სხვა კუთხით წარმატების, არაპროფესიონალური კუთხით წარმატების ფაქტორი. ანუ აქ ვარიაციებია სხვადასხვა. აგენა გამომდინარე, ახლა გაითვალისწინეთ კიდევ რომ იქ არის მითითება თუ უცხოეთი გიწერია და მაგათ მე უცხოეთი არ მიწერია. ამიტომ არ მივდივარ. თუ მივდივარ დასასვენებლად ან სამოგზაუროდ. მაგრამ საცხოვრებლად არა, იმიტომ რომ არ მიწერია წარმატების ფაქტორი უცხოეთში, ხო? უნდა გეწეროთ პირველი ეს, რომ თქვენ რომ მიდიხართ, იქ არის წარმატების შანსი. თორე რამდენი ადამიანი მიდის, როგორც მიდის, ისევე მოდის უკან. ან მერე ჩივის რომ არაფერი განსაკუთრებული ჩემთვის არ მოუწია. ხო? ამიტომ ეს არ მოხდეს, უნდა იყოს მითითება, რომ უცხოეთი წარმატებული ეს ერთი. მეორე უკვე იქედან ჩვენ პლანეტა იუპიტერიდან გამომდინარე, მფარველ ანგელოზის პოზიციიდან გამომდინარე ზოდიაქოს ნიშნებში საზღვრავთ რომელი ქვეყნებია კარგი. შეიძლება მოხდეს რომ მაგალითად 4 ზოდიაქოს ნიშანი რომ თქვენ ჩამოთვალეთ მათი პირადი ჰოროსკოპებიდან და არა ზოდიაქოს ნიშნებიდან ხას უსვავ გამომდინარე, ერთი და იგივე ქვეყანაც იყოს კარგი. შეიძლება ოღონდ უნდა ვნახოთ მათი პირადი ჰოროსკოპები. ზოდიაქოს ნიშნით შემოკარგება ნუ განსაზღვრავ ქვეყნებს, იმიტომ რომ შეიძლება მე მოვნახო რაღაცა ქვეყანა დაუშვათ ეგ მერწყულისთვის და იგივე დაუშვათ ტყუპებისთვის შეიძლება ვიპოვო დაუშვათ ერთი და იგივე ქვეყანა, თუნდაც ჰოლანდია დაუშვათ, ხო? როკი ორივესთვის კარგი ქვეყანა მისაღებია, ოღონდ ზოგადად ზოდიაქოს ნიშნისთვის.
მაგრამ პირად ჰოროსკოპში თუ ამავდროულად ტყუპების დაბადებულ ადამიანს აქ თვითონ ტყუპებში ან იგივე დავუშვათ მერწყულში შავი მთვარე ჰოლანდია ესე იგი უკვე გამოერისხება აქედან გამომდინარე. ხედავთ რამდენი დეტალი. ამიტომ მე ახლა რო გეთხრათ ესე ზოგადად ან ნებისმიერ ასტროლოგმა თუ ესე ზეპირად გითხრათ ზოდიაქოს ნიშნების და მიხედვით რასაც თქვენ ეუბნებით პირადი ჰოროსკოპის გარეშე ჩათვალეთ რომ ის გატყუებთ. არასწორ ინფორმაციას გვასწვის, იმიტომ რომ ის არ იქნება სწორი. ასტროლოგია უნდა იყოს აბსოლუტურად დარწმუნებული თავის პასუხში და მე ხარ, რადგან არა მაქვს პირადი თქვენი 4-ვესი რუქა და არ ვიცი რომელი ქვეყნებია კარგი, ესე იგი მე რო ახლა გითხრათ თქვენ რომ აიცით რა უცხოეთი და ეს ქვეყნები კარგია, ჩათვალეთ რომ ესე იგი ტყუილში დამიჭოთ კიდეც ასეთ შემთხვევაში. ამიტომ ეს რომ არ მოხდეს, მე ვერ გეტყვით ამას. პირადი ჰოროსკოპი, როდესაც მაქვს და გავაკეთოთ პირადი ჰოროსკოპი, რა პრობლემაა? ყველა ქვეყანა დადებითი, უარყოფითი, საშუალო იქნება იქ წინ და წინ თქვენ თვალწინ. და იქიდან გამომდინარე, უკვე დასკვნას გამოიტანთ, იმიტომ რომ ხარჯია უამრავი რამ არის უცხოეთში წასვლასთან დაკავშირებული, ხო? ტყუილა რატომ უნდა გადაყაროთ ეს დაუშვათ ფული, ნერვები და ასე შემდგომ ენერგია და წახვიდეთ იმ ქვეყანაში, რომელიც ნამდვილად წარმატების მომტანია თქვენთვის. თორე ხა ადამიანს გონია რომ უცხოეთში და ავშენდები. არა, უცხოეთი დამანგრეველიც არის ბევრისთვის. რამდენი ვიცი რომ უცხოეთში წავიდა და განარკომანდა რაც წაიღო, ისიც დახარჯა და ჩამოვიდა აქეთ ვალებით. აი ეს რო არ მოხდეს, ამიტომ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, სად და როგორ, რათა მივახციოთ წარმატებებს. კიდევ ყავს ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ, ეთერში ხართ. ბატონო მიხეილ. ბრძანეთ. მე ასეთი შეკითხვა მაქვს. ტახის წელს დაბადებული ტყუპებისთვის როგორი იქნება 2019 წელი? დიდი მადლობა. კი ბატონო, მოგახსენებთ. ზეგი ტახი ეს არის ჩინური ვარიაცია, ღორია ეს არის იაპონური ვარიაცია, თუმცა ზოგადად შეიძლება პირიქითაც წაიკითხოთ. ახლა მაგალითად ერთ-ერთ წიგნში წავიკითხე, რომ ესე იგი ღორი არა იაპონური, არამედ ჩინური ვარიაცია. პრინციპული მნიშვნელობა ამას არ აქვს. ძირითადად ხდება რომ აი ტახი მაინც უფრო ჩინური ვარიანტია. მთავარი არის რა, რომ მოდის სწორედ ტახის, ანუ ღორის წელიწადი 2019. ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ამ ნიშნით დაბადებულ ადამიანებმა ღორის ან ტახის წელიწადში რეაქციული ყურადღება ეხარას. კი, მოდის მათი წელიწადი მნიშვნელოვანი, მაგრამ გარკვეული რაღაცები მან უნდა შეასრულონ რა. როცა მოდის შენი წელიწადი ნიშნავს იმას, რომ 12 წლიანი ციკლი განვითარებისა წინა 12 წელი სრულდება ამით. რომ შემოდის ესე იგი ისევ ტახი ღორი, რომელიც გაიძულებთ რომ თქვენ დაიწყოთ ახალი 12 წლიანი განვითარების ციკლი, იმიტომ რომ ადამიანი ყოველთვის უნდა ვითარდებოდეს, თან უნდა იყოს ვერტიკალური და ბრუნვადი მისი განვითარების ეტაპები და არა ის რომ ერთ და იგივე ადგილს კეპნედეს. ინვოლუცია არ უნდა მოხდეს სულისა, უნდა ხდებოდეს მუდმივი ევოლუცია მის სულში, მის თვისებებში და შემდგომ. ამიტომ იწყება ესე იგი ტახის დაბადებული ადამიანისთვის ახალი ევოლუციური პერიოდი, რაც ნიშნავს იმას, რომ რაღაც ძველი მან უნდა დაასრულოს და რაღაც ახალი უნდა დაიწყოს აუცილებლად უკვე მომავალ წელს. ეს გავითვალისწინოთ და არა დაკმაყოფილდეს იმით, რაც აქვს, მაგრამ ის რომ წელიწადი მას კარგი აქვს, ეს კი შემიძლია ნამდვილად გითხრათ. ამიტომ ხუთქულიანი სისტემით ახლა იქ ცოტა ტყუპებისთვის ვერ ვიტყვი რომ იდეალური წელიწადია, მაგრამ ნორმალურია სავსები და სასიკეთო ტენდენციები ტყუპებსაც ექნება. გამომდინარე ამ ნიშნების შეხამებიდან მინდა გითხრათ რომ ხუთქულიანი სისტემით 2019 იქნება 4-იანზე, ამიტომ მთლიანობაში კარგი წელიწადია. კიდევ ყავს ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ. გამარჯობათ. ეთერში ხართ, ბრძანეთ. ბატონო მიხეილ, თქვენთან მაქვს ასეთი შეკითხვა. დიახ. რამდენიმე გადაცემის წინ, დაახლოებით 3 გადაცემის წინ, თქვენ ახსენეთ გადაცემაში ლოცვის შესახებ საუბრობდით. ბრძანეთ რომ აიო არიციან ლოცვა და ეკლესიაშიც არასწავლიან, არ ვიცი მე თქვენ გასულ თუ არა ესა. აი რას გულისხმობდით ბატონო მიხეილ? აი ეს სწავლება რაში მდგომარეობს ლოცვის? ძალიან მაინტერესებს და იქნებ თქვენ რა ვიცი აგვიხსნათ აი გვასწავლოთ. გეტყვით, არა, ახლა მე სწავლით ვერ გასწავლით, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს გაღიზიანებას საეკლესიო ასე თქვათ მხრიდან, ამიტომ მე არ მინდა არანაირი კონფრონტაცია ამ შემთხვევაში, პირიქით მე ეკლესიას დიდ პატივს ვცემთ და აქედან გამომდინარე ბევრი მეგობარი ყავს, მათ შორის ბერების მხრიდან და ასე შემდგომ, ამიტომ არა, ეს არ მინდა, მაგრამ იგივე მათთან საუბრის შედეგად, იგივე დავუშვათ წიგნებიდან გამომდინარე და შემდგომ, მოდით ესე ვთქვათ, ლოცვა არის მედიტაციური ტექნიკა. აი ჩვენთან ასაკეთებენ დააკვირდით რა. უცებ გინდათ მანქანაზიან, გინდათ ფეხით მიდიან, დაენახავენ ეკლესიას და იწყება წავიდა, უცებ მექანიკური რას 1 2 3 1 2 3 და დამთავრდა და წავიდა.
ეს არ არის შემოკარგება ლოცვა. ლოცვა სჭირდება რა? შინაგანი შემზადება პირველ რიგში, ეს არის მედიტაციური ტექნიკა. ანუ რა? თქვენ უნდა ჯერ დაждდეთ ცოტა ხანი. წარმოისახოთ უფალი, როგორ შემოვა ლოცვის პროცესში თქვენს სულში, სხეულში, როგორ შემოიტანს თავის მადლს. ეს მადლი როგორ გააჯანსაღებს თქვენს ორგანებს, როგორ შემოიტანს დიდ სიყვარულს. აი ეს არის პირველი ერთი წუთნახევარი, მაინც ამას უნდა დაუთმოთ, რომ შემზადდეს ორგანიზმის თითოეული ქსოვილი იმ დიდი მედიტაციური ენერგიისთვის, რომელიც უნდა შემოვიდეს ლოცვის შემდგომ, ხო? ესე იგი ამასთან ერთად ახლა რა ხდება? აი გახურების პროცესს არავინ არ გვასწავლის, ხო? ხელები უნდა ცოტა გახურდეს. რატო? რომ თქვენ ესე იგი ხელების მეშვეობით გარკვეულ, ასე ვთქვათ, მნიშვნელობის პროცესებს ატარებდა. ეს ხელები, როცა გახურებული, ენერგია კარგად მოძრაობს. ენერგიის მოძრაობა ხელს უწყობს ასევე ღვთიური ენერგიის შემოსვლის პროცესში, მის განზავებას მთელ სხეულში. შემდგომ, როდესაც ეს პროცესი გაქვთ, სუნთქვის რიცხვს მიაქციეთ ყურადღება, სუნთქვა უნდა იყოს აბსოლუტურად 7. მაგალითად 8 დარტყმა პულსის ჩასუნთქვა, 8 დარტყმა გამოსუნთქვა. ანუ ორგანიზმი უნდა შეამზადოთ და გონი უნდა შეამზადოთ, ხო? ამის შემდგომ რა ხდება? უკვე ლოცვას ატარებთ. ლოცვის დროს სრული კონცენტრაცია გაქვთ და მით უმეტეს როცა პირჯვარის, ასე ვთქვათ, დაწერის პროცესი დგება და ეს აუცილებლად დგება ამ დროს, ხო? აქ უნდა იცოდეთ. ესე იგი 3 საათის სისტრის მიმართულებით ეს გახურებული თითები, სადაც უკვე საოცარი ენერგია მიდის, ასე ვთქვათ, უფლისამ ლოცვის შედეგად, აი 3 საათის სისტრის მიმართულებით მესამე თვალზე ვაკეთებთ ამ მოძრაობას და წარმოვიდგენთ როგორ იხსნება ეს ენერგოცენტრი, ასე ეროზული, ეგრეთ წოდებული მესამე თვალი. შემდგომ გადავდივართ სად? ჭიპის ქვეშ 5 სანტიმეტრში სიცოცხლის და სიკვდილის წერტილი გვაქვს. აქაც 3 საათის სისტრის მიმართულებით ხსნით მას და არა წნულს, როგორც ჩვენ გვასწავლია მზის წნულს, მზის წნული ცალკე თემა. აქ ეს პროცესია და მე უხსნით გულს და არა მხარზე გაზით ანგელოზებიო ზოგიერთი გასწავლის და ნუ ახლა დავანებოთ ამას მოდი თავი ეს ცალკე თემა თქვენ გულის ჩაკრა გულის ენერგოცენტრი უნდა გახსნათ მარჯვნივ და მარცხნივ გულს უხსნით უფალს ჩემო კარგებო აი ეს მე ძალიან ზოგადი მოკლე ინფორმაცია მოგაწოდეთ იმიტომ რომ კიდევ ხოლმე ხა ცოტა ღრმად რო ჩავიდე ხა შეიძლება ზოგიერთი გაღეზიანდეს და ამიტომ ეს რო არ მინდა ზოგადად აი მოკლე აი ესეთი ფორმით ჩაატარეთ აი ეს პროცესი რომ თქვენ იგრძნოთ რომ აი რაღაც შემოვიდა ენერგია მინდა გითხრათ რომ აი 5 სანტიმეტრში თქვათ ჭიპიდან ქვევით აქ ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული იაპონელები ეწამხიან ხარას წერტილს აი ხარაკირი აქედან არის სწორედ მომენტალური სიკვდილი რასაც უწოდებდნენ ისინი ეს არის მნიშვნელოვანი წერტილი თუ თქვენ სწორად აკეთებთ ამ პროცესს მედიტაციურ პროცესს ლოცვისა და ბირჯვარის გადაწერისა აი აქ აუცილებლად ცოტა ხანში დაგეწყებოთ ესეთი მოდით როგორ გითხრათ აი იგრძნობთ ღვთის მაგას უწოდებთ ჩვენ ხოლმე აი ღვთის სიყვარულის ბიძგებს ეგრეთ წოდებულს და შეგნიდან იგრძნობთ რომ აი რაღაცა ხურდება რაღაცა შეგრძნებების შემოდის საოცარი აი ეს წერტილი იწყებს გაცოცხლებას ეს უკვე ნიშნავს იმას რომ შედიხართ კონტაქტში აშკარად უფალთან თან ერთიარზე და ამიტომ აი ეს პროცესები ვეცადოთ რომ აი ესეთი ხარისხობრივი ასე ვთქვათ მეთოდოლოგიით ჩავატაროთ მაშინ ნახავთ რა ძალა მიეცემა და რა შინაგან მდგომარეობაში აღმოჩნდებით თქვენ იგრძნობთ რომ ხარისხით სულ სხვანაირი ხართ ვიდრე იქამდე რასაც რა დროსაც იგივე საგეთებდით ანუ ეს მოგცემს აბსოლუტურად სულ სხვა ხარისხს სულ სხვა შეგრძნებებს აი ეს მოკლე პრინციპებია ზოგადი რაც შეიძლება ამასთან დაკავშირებით გითხრათ კიდე ყავს ტელემაყურებელი ეთერში გამარჯობათ გისმენთ ბრძანეთ ეთერში ხართ გამარჯობათ ხმარ მესმის სტუდიაში სამწუხაროდ გესმით ჩემი ნუ ალბათ შემოვა მაყურებელი ალბათ გაითიშა ეს პროცესი ამიტომ ამას მივაქცევთ ყურადღება ჩემო კარგო იმიტომ რომ აი ამ დეტალებს არ გვასწავლიან ეს მთავარია რა რომ პირჯვარი გადავიწეროთ და თან ახლა შემოვიდა უკვე მოდაში მოკლე ჯვარი მინდა გითხრათ და ნუ მოკლე საერთოდ არ გვაძლევს იმ ეფექტს როგორც აი ეს დიდი ჯვარი როგორც ჩვენ აღვნიშნეთ და მე უკვე აქ ლაპარაკი იმაზეა რომ ჩვენ ამ წერტილებთან უნდა ვისწავლოთ მუშაობა აი გულის დავუშვათ როდესაც თქვენ აკეთებთ მარჯვნიდან მარცხნივ გულის გასწრებ იგრძნით რომ თქვენი გული სიყვარულით იხსნება უფლის სიყვარულისთვის და მის ენერგიისთვის აი ეს შეგრძნება არის სასწაული აი ზოგჯერ ადამიანს ტრანსი ემართება აი ამ დროს კანკალს იწყებს იმიტომ რომ გზნობს როგორ შემოდის უფლის ენერგია
აი ეს თუ არ გეკნათ ამ დროს მინდა გითხრათ რომ არა აქ რა კაპიკი აქვს ფასი ძალიან მექანიკური ხდება ყველანაირი ლოცვა და ყველანაირი პირჯვარის გადაწერა ასეთ შემთხვევაში. გამარჯობათ, გისმენთ, ბრძანეთ, ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით. გისმენთ, შემოკარგული. ესეთი შეკითხვა მაქვს. მე ჩემი შვილი ვარ, ორივე თხის ფქები. ოღონდ ჩემი ლილიტი არის თხის ფქის ასალიმეში და მისი ლილიტი არის თხის ფქაში. ანუ მისთვის ლილიტი ის არის ჩემთვის სელენა. და ამ შემთხვევაში რა ხდება ჩვენ შორის? ესე იგი ერთი არის თხის რქა, ხო? მე როგორც ორივე თხის რქა და ესე იგი კირჩხიბი რა შუაში ვერ გავიგე მინდა გითხრათ. კირჩხიბი არა, ლილიტი. ლილიტი. ლილიტი ყავთ ერთ-ერთ კირჩხიბში? არა. აბა? ორივე ვარ თხის რქა. დიახ. გამიმეორე? ჩემი სელენა არის თხის რქაში და მისი ლილიტი არის თხის რქაში. ანუ ჩემი ორივე თხის რქა ვართ და ოღონდ ის არის ჩემი სელენა და მე ვარ მისი ლილიტი. სელენა ლილიტი, გასაგებია, ორივე ერთად ხდება. ხო, ეხლა გეტყვით ახლა ეს რო გითხრათ ახლა გადასარევია? არა, ნამდვილად არა, იმიტომ რომ სელენა ლილიტი რო გაუხსნათ საზოგადოებას, ესე იგი ერთს ყავს ფარველი ანგელოზი, მეორეს ყავს შავი მთვარე, ერთ და იგივე პოზიციაში ფაქტობრივად. ეხლა ურთიერთობის დროს ასკული ამან შეიძლება იჩინოს თავი, იმიტომ რომ აქ მედეს ბრძოლა ერთის მფარველი ანგელოზი იცავს ამ პიროვნების სულს მეორეს შავი ძალის შემოტევისაგან. ამიტომ დრო და დრო თქვენ ამას იგრძნობთ აუცილებლად რომ ხდება დაბინძურების ასე ვთქვათ შემოტევა იმ პიროვნებისგან ვისაც ლილიტი აქვს ამ დროს იქ და ამიტომ თქვენი მფარველი ანგელოზი იწყებს დაცვას. ეს დრო და დრო დაძაბავს თქვენს ურთიერთობებს. ამიტომ ავთვალისწორებთ ახლა შეიძლება კიდე რა მოხდეს, აი თქვენ თუ სელენა ყავთ თხის ქაში, ესე იგი სელენა ხელშეუწყობს თქვენს პროფესიონალურ განვითარებას, კარიერულ წინსვლას. აი ვისაც ლილიტი აქვს თხის ქაში, იმას პირიქით ხელმძღვანელი პირები შეუშლიან მაქსიმალურად კარიერულ განვითარებაში. ამიტომ შეიძლება ისე მოხდეს, რომ ის პიროვნება ელემენტარულად დაიბოღოს იმას, რომ თქვენ რატო გამოგდით ყველაფერი კარგად და იმას სულ პრობლემები აქვს პროფესიონალური კარიერული კუთხით. ეს დამატებითი ფაქტორი ის გამო შეიძლება მან შავი მთვარის მეშვეობით გაღიზიანება ვერ დამალოს თქვენ დამი. და თქვენ ვერ მიხვდებით რატო, რა აღიზიანებს. თან მიდის ბრძოლა თქვენი ფარველი ანგელოზისა და მის შავ ძალას შორის, რომელსაც უნდა რომ შემოვიდეს თქვენ სულში და ასე ვთქვათ ვამპირული პოზიცია დაიკავოს, თქვენი ფარველი ანგელოზი არ უშვებს ამას. ეხლა მთავარია რა, რომელი ძალა უფრო ძლიერი. თუ მისი შავი მთვარე უფრო ძლიერია, მან შეიძლება დათქმულოს თქვენი ფარველი ანგელოზი და ფარველმა ანგელოზამ ვერ დაგიცვა და მოხდეს თქვენი სულის დაბინძურება. დაგენა გამომდინარე, მე პრობლემები შეგექმნებათ უკვე პროფესიონალური მათ შორის განვითარების კუთხით. თუ ეს არ მოხდა და დაგიცვათ ფარველმა ანგელოზმა ძლიერი ყავთ, ხო? მაშინ კი ბატონო, მასში იქნება მეტი გაღიზიანება თქვენს მიმართ, იმიტომ რომ მისი შავი მთვარე ვერ აღწევს თქვენთან, ის ვერ თავისუფლდება ამ სიბინძურისგან და ეს იწვევს უკან უბრუნდება და ეს იწვევს მასში მეტ გაღიზიანებას. ამდენგვარმა ტენდენციებმა შეიძლება აქ-იქ თავის სწორედ ამ ზეგავლენის შედეგად. კიდე ყავს ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ, ბრძანეთ, ეთერში ხართ. გისმენთ. მოგესალმებით, ბატონო მიხეილ. გამარჯობათ, ბრძანეთ. დიდი პატივისცემით. იცოცხლეთ, დიდი მადლობა. მაქვს გენაცვალე თუ შეიძლება. დიახ. თქვენი ყოველწლიური ჟურნალი მაქვს. თქვენი ყოველწლიური ჟურნალი მაქვს შეძენილი. ალბათ იცი და ყველა და ამ ჟურნალის გარდა ყველაფერი რაც თქვენ ეთერში ბრძანდებით და რაც გვასწავლეთ და გვირჩიეთ. უღრმესი მადლობა ამისათვის და ერთი კითხვა ასეთი მაქვს. ამ ჟურნალში ვკითხულობთ რომ 2019 წლის სემინარზე დასასწრები ფასდაკლების ბარათიო და ნომერიც არის გენაცვალე მითითებული და რამდენჯერმე რომ დავრეკე გადამიდეს და გადამიდეს თითქმის 1 ნახევარი წელია და ეს სემინარი არსებობს ისევ ფუნქციონირებს გენაცვალე თუ არა აღარ ფუნქციონირებს. მე გიპასუხებთ ამასთან დაკავშირებით, მე არანაირი კავშირი არ მაქვს ამასთან, იმიტომ რომ ჩემი რაც არის იმ ჟურნალში, ეს არის მხოლოდ ასტროლოგიური პროგნოზები. დანარჩენი ამ ჟურნალს უშვებს ქალბატონი მაკაბერიძე, შეშოს მინდა მიულოცო მას დაბადების დღე, იმიტომ რომ ფაქტობრივად აი 2 დღის წინ ქონდა დაბადების დღე, ეს ქალბატონი მრავალი წელია მე მეხმარება ჟურნალების გამოშვებაში, მაგრამ რადგან მას აქვს ასევე კიდევ თავისი კერძო ბიზნესი და უკავშირდება იმ სასწავლებელს, რომელიც თქვენ აღნიშნეთ და ამასთან დაკავშირებით ბარათებს,
ის რთავს ამ ჟურნალს იყენებს იმისთვის, რომ გარკვეულწილად რეკლამაც გაუკეთოს, ასე ვთქვათ, თავის საქმიანობას და ამიტომ მე წარმოდგენა არ მაქვს ამასთან დაკავშირებული არა ვარ საერთოდ, იმიტომ ჩემი მარტო ეგ ასტროლოგიური მხარეა. დანარჩენი რაც არის, ეს უკვე ალბათ მაგას ეხება. მე იმედი მაქვს, რომ ის უყურებს ჩვენს გადაცემას თუ არა და მე ვეცდები, რომ გარკვეულწილად შევატყობინო და მოусმინოს თქვენს კითხვას და ალბათ თვითონ ის გიპასუხებთ რა და როგორ რომ მე ნამდვილად წარმოდგენა არ აქვს ამ კითხვაზე ფაქტობრივად ვერ გიპასუხებთ, რომ ბარათებთან არანაირი კავშირი არ მაქვს და არ ვიცი ნამდვილად ის როგორ ფუნქციონირებს, რა პრინციპებით არის. აქ იქ არის ხოჭვის ტელეფონის ნომერიც არის და იქნებ შეეხმიანო თუ არა და იქნებ მე თქვენ დატოვოთ ოპერატორთან თქვენი ტელეფონის ნომერი და მე ვთხოვ ალბათ მაგას რომ დაგირეკოთ და აგიხსნათ ახლა ეს ფუნქციონირებს დღეს ეს ბარათი არა თუ რას აპირებენ ამასთან დაკავშირებით. გამარჯობათ, კიდევ ყავს ტელემაყურებელი, მადლობა ესეთი ყურადღებისთვის, აქტიურობისთვის. გისმენთ, ეთერში ხართ? გამარჯობათ, ბატონო მიხეილ. გამარჯობათ. გისმენთ? მე არაფრის თქმას არ ვაპირებ, მხოლოდ ის უნდა გითხრათ, რომ ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა და ვისურვებდი, რომ აი ხშირად აი ესეთი საუბრები ხშირად ჩაგეტარებინოთ. აი ხელავის დიდი ხანია ვცდილობ თქვენთან დაკავშირებას და ძალიან მიყვარს აი თქვენი ასეთი საუბრები და თქვენ რა ხართ ზოდიაკოთი რა ხართ გეთაყვა მე კურო ჩემნაირი და სასიამოვნოა ვარსკვლავური დახართ ესე იგი ჩემი სასიამოვნოა ეხლა ნუ რაფერზე ნუ ღელავთ გამოსვლა ყოველთვის არ ხერხდება მინდა გითხრათ ტელეფონი ჩვენთან ეთერში რადგან თქვენ ეს სამყარო ეხლა გიბოძათ ის შესაძლებლობა მაშინ იქნებ მოიფიქროთ იქნებ რაღაცა გაინტერესებთ რაღაცა ხო შეიძლება გქონდეთ იდეა რამე კითხვა აბა როგორც კურომ რას კითხავთ ვიცი აი კარგი როგორი იქნება მომავალი წელი ჩემთვის კი ბატონო თქვენ წლით რა ხართ ესეც მითხარით წელი ვაიმე 1955 წელს ვარ კი ბატონო გეტყვით თხის წელიწადში ხართ ანუ თხა ჩინურად და ცხარი იაპონურად ესე იგი მთლიანობაში მინდა გითხრათ რომ მომავალი წელი გაცილებით უკეთესი იქნება ვიდრე ეს წელიწადი იმიტომ რომ თხისთვის მაგალითად იგივე დავშეთ ურთიერთობა ტახტთან გაცილებით უკეთესი იქნება კურო ამოისუნთ გავს იმიტომ რომ ახლა ცოტა მეორე ნახევარი ცოტა რთულია კუროს მინდა გითხრათ იმიტომ რომ შეიქმნა ესეთი ჯვარი ეგრეთ წოდებული აი მზე წარმოედგინეთ კუროში გვაქვს ჩვენ ხო ჩვენ საწინააღმდეგოდ მზის საწინააღმდეგოდ ახლა აღმოჩნდა გამარჯვების პლანეტა იუპიტერი მორიელში თან მზეც ახლა მორიელშია ტრანზიტული მერკური გონების პლანეტა მორიელში უკვე 180 გრადუსიანი დაძაბულობაა მათ შორის მარსი და შემთვარე აღმოჩნდა 90 გრადუსში ჩვენგან ანუ კუროებისგან და მორიელებისგან ანუ მერწყულში და ნუ კიდე თუ ახლა გავითვალისწინებთ იმას რომ ფარველი ანგელოზი ახლა სელენა აღმოჩნდა ლომში რომელიც 190 გრადუსს კრავს კუროსთან კუროს საკმაოდ მძიმე პერიოდი აქვს იმ ხრივ რომ აი ესე დაძაბულობის ეს ელემენტები ამ პლანეტებთან იმდენად დიდია რომ საკმაოდ ესე თქვა სერიოზული პრობლემები შეიძლება შეექმნას ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენ ხვალის ის რომ ვართ უფრო სტაბილურები შინაგანად მოქმედად პრინციპით ჩვენჯერ გაზომ ერთხელ გაჭერი და ამით გვერდსულით ამ პრობლემებს აი მომავალ წელს ეს ყველაფერი უკვე შეიცვლება უფრო მეტიც აი სადღაც მოდით ასე ვთქვათ დაახლოებით უკვე დეკემბრისკენ ცვლილებები წავა ეს პლანეტები შეიცვლება იუპიტერი ახლა გადავა სწორედ მშვილდოსნის ზოდიაქოში ანუ უკვე არ გვექნება ოპოზიცია ჩვენს მზესა და იუპიტერს შორის მერკური გადავა ახლა მშვილდოსანში ძალიან მალე თანდათან მარსი უკვე 22 გრადუსია მერწყულისა და ისიც დატოვებს მერწყულს ამიტომ აი ეს დაძაბულობა ცოტა მოგვეხსნება და ამიტომ 2019 იქნება გაცილებით უკეთესი ვიდრე ეს წელიწადი აი შემიძლია გითხრათ გამარჯობათ, კიდევ ყავს ტელემაყურებელი, გისმენთ, ბრძანეთ ეთერში ხართ. გამარჯობათ. გისმენთ, შემოკარგო. ორი შეკითხვა მაქვს, ბატონო, თქვენი მუდმივი მაყურებელი ვარ. სასიამოვნო. ეკლესიაში დამოლოცვაზე მამა აკაკისთან რომ მივიდე. აი თვარის რომელ დღეს არის კარგი მისვლა და დამოლოცვის დაწყება. ეს ერთი კითხვა. და მეორე კითხვა ვაჟი არის ეხლა ნოემბრის 21-ში ხდება 34 წლის და გოგონა არის ნოემბრის 23-ში ხდება 24 წლის და მათი ურთიერთკავშირი როგორი იქნება
აი ისე თქვენ მანძილზე. კი ბატონო, გეტყვით. ესე იგი თქვენ თუ დააკვირდით რა რიცხვებში არიან დაბადებულები. ერთი არის დაბადებული 21-ში მთავარ ანგელოზობაზე და მეორე დაბადებულია გიორგობაზე. ესეც უკვე რაღაცის მინიშნებაა, რომ რაღაც საოცარი მფარველობა აქვს. დავიწყოთ აქედან, ხო? მათ და რაღაც შინაგანი აუცილებლად ექნებათ საინტერესო სიძლიერე ორივეს. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ის დაბადებულია გოგონა მე მგონი 23-ში, 23 არის გარდამავალი რიცხვი. მოდით ვთქვათ ასე, მას შეექნება როგორც მორიელის თვისებები, აუცილებლად შილდოსნის თვისებები, თუმცა უკვე შემომავალია აქ უკვე შილდოსნის ენერგიები და ზეგავლენა შილდოსნისა ექნება. აი 21-ში ვინც დაბადებულია, ის უფრო მეტად მორიელია, მოდით ვთქვათ ასე. ურთიერთგაგება მათ შორის აუცილებლად იქნება, ოღონდ შიგა და შიგ იქნება ცოტა დაძაბულობა რა კუთხით. აი როდესაც იმ გოგონაში შილდოსანი იმძლავრებს და ზოგჯერ იმძლავრებს, რომ მან შემომავალი ნიშანია და ზოგჯერ ექნება ეს თვისებები შილდოსნისა, აი ამ დროს შეიძლება მის შილდოსანსა და ამ ბიჭის მორიელს შორის ცოტა კონფრონტაცია მიჩინოს დავიგეთ, თუმცა ფულის გარეთანი ხარვის კუთხით, მსოფლმხედველობის კუთხით და ასე შემდგომ, მაგრამ ეს შეიძლება იყოს მხოლოდ შიგა და შიგ და არა ისეთი საგანგებო მოვლენაა, რომ ამის გამო ახლა არ ღირდეს მათ ერთად ყოფნა. ძირითადში ორივე მაინც მორიელია, ორივეს მაინც აქვს ბევრი საერთო თვისებები, ამიტომ შესაძლებლობები მათ შორის იქნება კარგი. ურთიერთობის ერთ-ერთი მე არ კითხებ თქვენ, მაგრამ თქვენი თვითონ განსაზღვრეთ, არ იყოს მათ შორის 3 წელიწადი, ხო, მე მგონი არ არის 10 წელიწადი მითხარით, ხო? კი, აი ესეც მეტნაკლებად მისაღებია. და, ყოველ შემთხვევაში ცუც მე აქ ვერაფერს ვერ ხედავ. გაგება მათ შორის არის შესაძლებლობები იმისა, რომ მიაღწიონ სტაბილურობას, ექნება, იმიტომ რომ ორივე ძლიერი ნიშანი, ორივე ორგანიზებულია, ორივე ტრადიციულია, ერთადერთი დრო და დრო იმოგზაურონ ერთად. აი ეს ძალიან დააკმაყოფილებს ორივეს და მისცემს ერთმანეთთან უფრო დაახლოების კარგ შესაძლებლობებს. ამ მხრივ იქნება ძალიან კარგი. და ეს პროცესიც, ასე ვთქვათ, თუ ჩატარდება, იქნება ასევე კარგი. კიდევ ყავს ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ. ბრძანებთ. გისმენთ. ალო. დიახ, ეთერში ხართ. გისმენთ. მაინტერესებს რა შულდოსანი 4 წელი დაბადებული და ბოლომხარეს უფროს ვარ შულდოსანია. ორივე შულდოსანია? არა, ეს მე ჩემთან ველაპარაკობ. ვარ 4 დეკემბერს დაბადებული. ძალიან ცუდად მესმის, იცით, რაღაცა ერთი გავიგო რომ შულდოსანია, მაგრამ მე უკვე ტექსტი არ მისვლის, იმიტომ დაგუდული ხმა მოდის. და ფაქტობრივად ვერ ვარჩევ თქვენ სიტყვებს, სამწუხაროდ. იქნებ გამიმეოროთ კიდე თუ გავიგე, კი პასუხებთ. არა, ტელემაყურებელი გაგვიქრა. ყოველ შემთხვევაში ძალიან ცუდად ისმოდა, აი უბრალოდ გავიგე რომ ერთ შულდოსანია, მე უკვე ვერაფერი ვეღარ გავიგე, სამწუხაროდ, კავშირი არ იყოს სათანადო დონეზე, რას იცავ, ეგეთი რაღაცებიც ხდება. კიდე ყავს ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ. ბრძანეთ. ეთერში ხართ. გამარჯობათ. გისმენთ. და სასწორი რამდენად კარგი წვილი იქნება თქვენ თუბე. თავიდან მითხარით რაღაც შუა ნაწილიდან წამოვიდა ხმა. აბა ბრძანეთ. და სასწორი რამდენად კარგი წვილი იქნება. სასწორი და ვინ? კურო. კურო და სასწორი წლებში რამდენია განსხვავება? 6. 6. აჰა, აქ არის პრობლემა. მოდით, დავიწყოთ, გეტყვით. კურო და სასწორს აერთიანებს, პირველში მათ აქვს საერთო მმართველი პლანეტა, ეს არის ვენერა. სიყვარულის, ხელოვნების, სილამაზის. მთავარი გამაერთიანებელი ვენერა და რა არის? საერთო ინტერესები პოეზიის, ლიტერატურის, ხელოვნების სფეროსადმი, რაც მეტი ექნებათ, მით უფრო ერთიანდებიან. მეორე, უნდა იცხოვრონ აუცილებლად კომფორტულ, კარგ ლამაზ სიტუაციაში, ეს ორივეს უყვარს და ეს მეტად დაახლოებთ და კარგი სურნელი უნდა კონდეს ორივეს, სუნამოს სახით უგნებავთ, ხო? ეს ორივესთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ძალიან დიდი გამაერთიანებელი. რა პრობლემა? პრობლემა არის ის, რომ მერყევია სასწორი და უჭერს ხშირად არჩევანის დროული გაკეთება ცოტა სულ სწრაფია, რაც აღიზიანებს კუროს. კურომ ყოველთვის იცის რა უნდა და თან პრაგმატულად აკეთებს სწრაფად არჩევანს და მეტად ყაერათიანი და მეტად მომთმენია, რაც ეს თვისება ნაკლებად აქვს სასწორს. ამიტომ აი ეს არის მთავარი ანტაგონიზმი, რომელმაც შეიძლება შექმნას მათ შორის ცოტა დაძაბულობა ურთიერთობების. ამიტომ რო გითხრათ იდეალური წყვილია, არა. ხუთქულიანი სისტემით შეიძლება შევაფასოთ 3 ნახევარზე მათი ურთიერთობა. ხა თქვენ აქ უმატებთ კიდევ მეორე ინფორმაციას, რომ
6 წელია მათ შორის 6 წელი ნიშნავს იმას რომ ვექტორული წყვილია ვექტორული ნიშნავს სწორედ იმას რომ აი რაც ხდება ახლა დაუშვათ რუსეთს საქართველოს შორის თან გიждდებით ერთმანეთზე თან ვერ ვიტანთ ანუ ეს არის ზუსტად ვექტორული წყვილი მერწყვლი და ლომი საქართველოს რუსეთთან მიმართებაში აკაც იგივე 6 წელი ნიშნავს იმას რომ ეკრებათ ან ძალიან კარგი ურთიერთობები რომელიც შეიძლება იდეალურამდეც კი მივიდეს იმდენად კარგი ამ პირიქით საომარი და ფრიად ასე ვთქვათ არასასიამოვნო ამიტომ ესე იგი ამ წყვილში მოდი თქვათ ასე მე განსაზღვრავდი ესე ხუთქოლიანი სისტემით საერთო ჯამში 3-იანზე იქნება ეს ურთიერთობა დროდადრო იქნება ძალიან კარგი და დათბება მათ შორის ურთიერთობა დროდადრო შეიძლება ცოტა ანტაგონიზმა და დაძაბულობა მიჩნიოს თავი აი დაახლოებით ესეთი პარამეტრებით შემიძლია შეოფასო ეხლა სანამ ტელემაყურებელი არ შემოსულა მე მინდა კიდე დავანონსო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ასე იგი 9 რიცხვი გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მომავალ კვირას რასთან არის დაკავშირებული 9 რიცხვი ეს არის უპირისკოლისა მნიშვნელოვანი იმით რომ პლანეტა იუპიტერი გამარჯვების მმართველი პლანეტა შემოკარგებულ 9-ში ანუ პარასკევს ტოვებს მორიელი ზოდიაქოს ნიშანს თითქმის ერთწლიანი ეპოპეის შემდეგ რაც იგი იმყოფება ამ ნიშანში და გადადის სად შვილდოსნებო გეშველად ასაკვირველია შვილდოსნეს ზოდიაქოს ნიშანში დაახლოებით 2019 წლის 3 დეკემბრამდე იუპიტერი იქნება შვილდოსნეს ზოდიაქოში რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წარმატების ფაქტორია მათთვის და ამიტომ ვეცადოთ რომ გავითვალისწინოთ ესე იგი აი აქედან გამომდინარე უცხოეთთან კონტაქტი იქნება ყველაზე სასიკეთო და ასე შემდგომ ეს არის პერიოდი როდესაც შვილდოსნები და ცეცხლის სტიქიის ნიშნები გაცილებით უკეთ იგრძნობენ თავს და ასე შემდგომ ყოველ შემთხვევაში შეგვიძლია თუ კიდე გვექნა პაუზა ამაზე ვისაუბროთ უბრალოდ ახლა მოვასწარი და დავაანონსო ახლა ჩვენ გვაქვს ცირაოდენი სარეკლამო პაუზა და ამ რეკლამის შემდგომ უკვე გვაშევხვდებით ერთმანეთს და ვისაუბრებთ ანუ ჩვენ გავდივართ ახლა რეკლამაზე 24 საათიანი სრული კარდიოლოგიური სერვისი ავერსის კლინიკაში როგორც გადაუდებელი კალბატონის კითხვით იმიტომ რომ დამავიწყდა ბოდის უხდი ამ კალბატონს ორი კითხვა ქონდა მას და მეორე კითხვაზე დამოჭდა პასუხის გაცემა ახლა გავცემ სწორედ ესე იგი მას აინტერესებდა ჩვენს ტელემაყურებელს რომ აი როდის ჯობია იგივე დავშეტკვეთებული ჩატარება მთვარის დავშეტ რომელ ფაზაში და ასე შემდგომ მინდა გითხრათ რომ ამას ესეთი განსაკუთრებული მნიშვნელობა არ აქვს იმიტომ რომ გამოლოცვა შეიძლება ჩაიტაროთ ნებისმიერ დროს სულის განწმენდა უკვე ნებისმიერ მთვარის დღეს მისაღებია და ცუდი არ არის მაგრამ თუ ჩვენ შევადარებთ იმიტომ რომ თვითონ ჩვენ გვაქვს აღმოვალი და დაღმოვალი ფაზა უმჯობესი იქნება მაინც რომ აღმოვალ ფაზაზე ჩატარდეს ეს ყველაფერი და ის ჩვენ სწორედ გვაქვს ახალმთვარეობა ახლა უკვე 7-ში ანუ 4 შაბათს აი ახალმთვარეობიდან 7-ის შემდგომ 7-ში ნუ არ გვინდა მაინდა-მაინც ამის ჩატარება ეს სადღაც უკვე 8 რიცხვიდან შეგვიძლია 2 კვირის განმავლობაში სავსე მთვარეობამდე აი იქნება ძალიან კარგი თუ ამ პერიოდში მაგალითად 7-ჯერადი ჩატარდება თქვათ ესეთ გამოლოცვა კვეთებული აი ეს პერიოდი იქნება სავსებით კარგი ამისთვის ეს ესე იგი პასუხი კალბატონის კითხვაზე ახლა ყავს კიდე ტელემაყურებელი შემოიყვანოთ ეთერში გამარჯობათ გისმენთ ბრძანეთ გისმენთ ვარ დაბადებული 2 მაისს 62 წელს დიახ დაბადებული ვარ 2 მაისს გავიგე ჩემო კარგო და კითხვა რაში მდგომარეობს არა ხო და წნევები მაგ და თუდათ ავარ ამ წნევების და ამინდების გამო ეს ეხლა დაგეწყო წნევები საერთოდ ამაკ არა საერთოდ ამაკ და ამის იმაზე რა შემიძლია და რამეს აკეთებთ კურნალობთ არაიმე ამდაგვარია დილაობით მაგრამ მაინც აი ამინდების ცვლილებაზე და უხასიათობა მემართება და დაღლილობა ხო მესმის ეხლა მე მაგალითად არ ვიცი თქვენ უყურებთ თუ არა ჩვენ წინა გადაცემა ეს თქვენი დრო აი ამ დროს ერთი კვირის წინ ზუსტად თუ არ უყურეთ და თუ გაქვთ საშუალება რომ ნახოთ და უშუალოდ გადაახუროთ და რაღაც ამდაგვარი არ იქნება ცუდი ბატონი თამას თავაზე ყავდა იმ პაციენტებთან ერთად ვისაც მან უკურნალა ესე იგი მე მაგალითად კი ახლა წამალი გასაგებია ცუდი არ არის რაღაც ლოკალურად გეხმარებათ შეიძლება მაგრამ მთლიანობაში პანაცეა ეს არ არის და მთლიანობაში ვერ ხსნის იმას რაც იწვევს სწორედ ამ წნევის საწევოს იმიტომ რაღაცა ამას იწვევს თქვენში რაღაც არის დარღვეული ორგანიზმში ამიტომ
მე მაგალითად გირჩევდით რომ იმის გარდა რომ დავუშვათ ჩვენ პერიოდი არ გვივარგა ახლა კუროებს დაგიხსენეთ რასთან არის დაკავშირებული და ის სერიოზული ცვლილებები რომელიც ჩვენ მდგომარეობას აშკარად გაუმჯობესებს ყოველ შემთხვევაში დეკემბრის შუა რიცხვებამდე ნაკლებად არის მოსალოდნელი მე უკვე უკეთესად ვეგზნობ თავს მაგრამ ახლა იქამდე რომ არ დაიტანჯო და მთლიანობაში ეს პრობლემა გაქვთ და მოსახსნელია ხო და მარტო წამლებზე რო არ იყო ჩამოკიდებული წამალთან ერთად მაგალითად მე გირჩევდით რომ ბატონ თამას რომ მიაკეთხოთ, ესე იგი, ახლა კვირას მე გამოაცხადებ ტელეფონის ნომერს, ახლა ამ გადაცემაში ამის უფლება არ მაქვს, კვირას გამოგიცხადებთ. ბატონი თამაზის ტელეფონის ნომერს, ჩუბენიშვილის ქუჩას 73-ში ეგეს რაღაც მახსოვს, მაგრამ ტელეფონი ახლა არა, მერე ვიტყვი ამას. კარგი იქნება, ის არის აგნი იოგა სპეციალისტი. ჩატარდება ისეთი სახის ვარჯიშები, რომლის მეშვეობით თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ შეამციროთ ეს წნევის პრობლემა, მოიხსნათ იგი და უკვე აი ეს ხშირად ის აღარ შეგაწუხებთ და არ იქნებით აი ესეთ ასე ვთქვათ ტანჯის მდგომარეობაში, თვითონ მე ვიცი რომ წნევა როცა აკადემიას საშინელი დისკომფორტი აქვს. ეს ერთი. მეორე, ესე იგი ბატონი ტარიელ ბიბილური იქნება ალბათ მალე ჩვენი სტუმარი, სუჯოქთერაპიის სპეციალისტი, რომელიც იცით თქვენ ესეთი პატარა წნევსები აქვს, მომტკივნეული არ არის იქ არაფერი და ამ ნევსების მეშვეობით ხსნის მერიდიანებს. შეიძლება მანაც ძალიან უადვილად დაადგინოს რა პრობლემაა, საიდან გაქვთ ესეთი წნევა, რატო აქვს ეს ზარღვან სისტემას, ესეთი რეაქცია და ისიც რა კარგად ადგენს საოცრება ეს სუჯოკი საერთოდ. აი აქ თითზე, სხვაგან არ შეგაწუხებთ თითზე, რამდენიმე წერტილია, რომელთაც იგი იპოვის რა პრობლემაა და რა დაუშვათ ქმნის ტკივილის და მიხედვით. აი თქვენ უფრო მეტად გეტკინებათ ის წერტილი, რომელიც პროვოცირებას ახდენს იგივე წნევის. თუნდაც და უკვე აქედან მიხვდება და უკვე იწყებს სწორკურნალობას. შეიძლება მისი ეს პროცედურები იყოს თქვენთვის სასკეთო, ამიტომ გითხეთ მე, რომ წამალი გასაგებია, მაგრამ წამალი მხოლოდ ხსნის ზედა ფენას და ქვედა პრობლემა, რომელიც იწვევს ამ წნევას, ეს მუდმივია. და ამიტომ როგორ მეიქნებ რომ ეს ქვედა ფენა მოხსნა და გაგანთავისუფლოთ აი ამ მთავარი პრობლემებისგან იქნებ აი ამ სპეციალისტებს მიმართოთ და ცოტა ასე ვთქვათ გაიმაგროთ თქვენი ჯანმრთელობა. ეს იქნებოდა მე მგონი უფრო უბრიანი. კიდევ ყავს ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ, ბრძანეთ, ეთერში ხართ. გამარჯობათ, მიხეილ. გამარჯობათ. გამარჯობათ, ბატონო მიხეილ, ძალიან გიყვარხართ. მადლობ, ჩემი კარგო. და ჩემს საერთოდ ყველას და მე ვარ 1998 წლის 16 ოქტომბერს საბადებულს საწყორი ვარ ზოდიაქოსი და ის დრაკონი ვარ და დრაკონი. ეს გავხოდი ანუ დიახა ჩემს 73-იანი და არის 26 ივნისი არის კუპეთი. როგორი 21 ივნისი 21? არა 26. 26 ესე იგი ივნისი თუა კერჩხებია. ივნისია პირველი ბატონო მიხეილ პირველი. ანუ კერჩხებში გადადი? 23-ში უკვე კერჩხებში გადავდივარ, ჩემო კარგო საღამოს. და როგორი შეწყობა, ანუ როგორი ურთიერთობა? წლით მე გავიგერო თქვენ ხართ ესე იგი დრაკონი ის ვინ არის წლით? წლით 79-იანია და არის ხვარი მე ესე აჰა 79 გასაგებია 79 თხის წელიწადია. დიახ და როგორი თან შეწყობა, ანუ შეთავსებულობა გვექნება? თქვენ რამდენი ხანია ახლა ერთად რო ხართ, რამდენი ხანია? ანუ 6 წია უკვე და მომავალ წელს გოჩიცაში ბავშვის გაყოლება. სასიამოვნოა, ახლა მე მაინტერესებს რა, აი როგორ მიდის თქვენი ურთიერთობა, აი თქვენი, ვთქვათ, თვალთახედვით. ცოტა ჩემი სასტორი ხო თქვენ ბრძანეთ მერყევიაო. დიახ. უპეცად ესეთი აქ რატომაც ესა კითხები ცოტა ესეთია რაღაც ხასიათვალებადი. დიახ, დედაც კითხები მყავს მე და და ამას როგორ იტანთ, როგორ ეგუებით ერთმანეთს, ეგ არის საინტერესო. რა ძალიან მიყვარს და როცა გიყვარს ალბათ მაინც ეგუები ადამიანს. 100%-იანია. კი. დიახ. კი ბატონო, გეტყვით. ესე იგი, აი ეს არის მთავარი, ჩემო კარგებო, ესე იგი, პირველი და მთავარი არის სიყვარული, რომელიც ბევრ რაღაცაზე თვალს ახუჭინებს ადამიანებს და უფრო ადვილად აძებნინებს კომპრომისს.
ეს უდავოა, მაგრამ მეორე მომენტიც არის, რომ როცა უკვე ცხოვრობ ცოტა დიდ ხანს ერთად, და ხა ეს ახალი შეწყობილი, ასე თქვა, წყვილია და პირველი ეიფორიული მომენტია და ძალიან კარგია და მე მინდა უსურო, რომ მხოლოდ კარგად იყვნენ და ბედნიერად იგრძნონ თავი, მაგრამ რეალობას ვერ ავწევი და რეალობა უნდა ვიცოდეთ, რეალობა რაშია ახლა. იმაშია, რომ ცოტა სასწორი და კერჩხიბი თავიდან ძალიან იზიდავენ ერთმანეთს, მაგრამ გარკვეული ანტაგონიზმი მათ აქვთ. იმიტომ რომ აი სასწორში არის ეს მერყეობა, ცოტა სულსწრაფობა, რაც მაინც არ უყვარს კერჩხებს. კერჩხებში არის მოულოდნელი ხასიათცვალებადობა, რაც ზოგჯერ არ სიამოვნებს აბსოლუტურად სასწორს. ესეთი ანტაგონიზმი აქ იქნება და თან, რამდენიც მე მივხვდი ესე წლების მიხედვით, მათ შორის წლებშიც არის ანტაგონიზმი, იმიტომ რომ თხა და დრაკონი რო გითხრათ, რომ აქ იდეალური წყვილი არა, ზოგჯერ მათ შორისაც არის დაძაბულობა. ამიტომ მე ესე ვიტყოდი, რომ თქვენ შორის ჩემო კარგო და პირველ შესეგეს თქვენ გეხებათ ამ შემთხვევაში, მეუღლესაც ეხება რასაკვირველია, რადგან არის ანტაგონისტური ტენდენციები, მე გირჩევდით, რომ ცოტა მეტი კი სიყვარული პირველ რიგში და წინა პლანზე, მაგრამ აქედან გამომდინარე აუცილებლად ცხოვრების განმავლობაში დაგჭირდებათ ურთიერთ კომპრომისები. ერთმანეთის დაუშვათ რაღაც ნაკლოვან თვისებებზე, არა მძაფრი ემოციური რეაქციების აგრესიის გამოვლენა, არამედ შედარებით უფრო მშვიდად, ცოტა უფრო მობიერად სიყვარულიდან გამომდინარე, თუმცა ესეთი დამოკიდებულება იქნება უფრო მეტად მომგებიანი ორივე მხარისთვის. დაუშვათ მას შეეცვალა უცებ ხასიათი, ცოტა ხანი თავი დაანებოთ მას. 1-5 წუთი მეტი არ ჭირდება, აი აცალეთ თავის კუთხე კუნჭული იპოვოს, რაც უნდა გააკეთოს, მოვა ძალიან მალე ხასიათზე და მეორე პრობლემად გააგრძელებთ ურთიერთობა, მაგრამ იმ მომენტში კრეჭაში ნუჯაოდგებით, რომ აი რატო ხარ უხასიათოდ, ვინ გაწყენავს შენ ეს გამოიწვევს მასში საოცარ გაღიზიანებს. ანუ ესეთი კომპრომისები, აი, კარგი იქნება თუ ერთმანეთის, აი, ზოდიაქოს ნიშნებს კარგად გაიცნობით. აქედან გამომდინარე, უკვე მოგეცემათ საშუალება იმისა, რომ ზუსტად იცოდეთ ერთმანეთის ფსიქოტიპი და აქედან გამომდინარე, უფრო ადვილად შეძლებთ ურთიერთგაგებას. მე ყოველ შემთხვევაში გისურვებთ წარმატებებს, ბედნიერებას, გამრავლებას და ყოველივე კარგს. გამარჯობათ, კიდე ყავს ტელემაყურებელი ეთერში. ბრძანეთ, გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობათ. მაინტერესებს როგორ ეწყობიან ლომი და თხის ფრთა და ვერძი და კურო. ჩემო კარგო და აქ წლებში რამდენია განსხვავება? 1 წელია განსხვავება თხის ფრთასა და ლომს შორის. მეორე წელში? 85-იანია ორივე. აჰა, კი ბატონო, ესე წლებს შორის ანტაგონიზმი ჩვენ არ აგვაქვს, ეს უკვე კარგია. იდეალურიც არ არის, მაგრამ ანტაგონიზმი არ არის. და შეეხება ლომს და თხის ფრთას, მინდა გითხრათ, რომ ცუდად არ ეწყობიან. აქვთ ბევრი, ასე ვთქვათ, ურთიერთმიზიდულობისთვის აუცილებელი თვისება. იზიდავენ ერთმანეთს უდაოდ, შესაძლებლობები, ამიტომ ამ წყვილში არის. და მოდით ესე ვთქვათ, რომ ეხა იდეალური არ არის ეს წყვილი, უკეთესი ვარ ეხა ლომისთვის, უკეთესია მშვილდოსანი, ვიდრე თხისქა. მაგრამ თხისქაც ცუდი არ არის. ამიტომ მათ შორის ურთიერთობა შეიძლება მეტნაკლებად თუ ეხა ძალიან ჰარმონიული არა, სტაბილური მაინც იყოს. რაც შეეხება ვერძს და კუროს, აქ უფრო მეტი სირთულეებია. ანუ ვერძი და კურო უფრო მეტად რადიკალურად განსხვავებულები არიან ერთმანეთისაგან და თუ ტიპიური კლასიკური წარმოდგენები არიან, ეხლა თუ ისეთი ვერძია, რომელშიც და საიმპლანტა კუროშია დაბადების მომენტში ის ასკვილი არატიპიური ვერძია და მათ შორის უფრო მისაღებია ურთიერთობა, მაგრამ თუ ის ტიპიური ვერძია, ფეთქებადი, აგრესიული, სულსწრაფი, უყაერათო, ეს ძალიან აღიზიანებს კუროს. რომელსაც აბსოლუტურად ანტიპოდური სხვა თვისებები აქვს. ეს ძაბავს მათ შორის ურთიერთობას, ამიტომ კურო ვერძი უფრო რთული და უფრო პრობლემურ კონფლიქტური წყვილია, მოდით ვთქვათ ასე. კიდე ყავს ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ, ბრძანეთ. ეთერში ხართ. გისმენთ. ჯერჯერობით ვერ გამოდის. გესმით ჩემი? გამარჯობათ. გესმით? არა, არ ესმის ჩემს ტელემაყურებელს. ну კარგი, გამოსწორდება ეს ხარვეზი. ესე იგი, მშვილდოსნებო, მოემზადეთ, ეხლა თქვენი დრო დგება, 9 რიცხვიდან, ოღონდ თქვენ ამას ჯერ ვერ იგრძნობთ. აი ესეც მინდა გითხრათ, ამიტომ შოკის მომდურელი შეიძლება ინფორმაცია თქვენთვის, რომ გეუბნებით, რომ თან გამარჯვების პლანეტა გადმოდის თქვენ ზოდიაკოში მთელი წელი იქნება ეგ და თან გეუბნებით, რომ ჯერ ვერ იგრძნობთ. რატო? იმიტომ რომ ეხლა მშვილდოსანს აქვს ყველაზე რთული პერიოდი. დაახლოებით 20 ნოემბრამდე. წლის განმავლობაში თქვენი ერგოტონუსი ყველაზე დაბალია, ემოციური არასტაბილურობა ძალიან
მაღალია და შინაგანი გაღიზიანებაც. ამიტომ გადასვლა კი თქვენ ზოდიაკოში იუპიტერის ხდება, მაგრამ აი ამ ფონზე ამას ნაკლებად გრძნობთ. ამას იგრძნობთ როდის? მეტად უკვე 20 ნოემბრის შემდგომ. როდესაც უკვე მზეც მიუახლოვდება თქვენ ზოდიაკოს, იქ უკვე იუპიტერი დახვდება მას და აქედან უკვე დაგეწყება სხვა პერიოდი, თავს სხვანაირად იგრძნობთ, მეტი ოპტიმიზმი, მეტი ენერგია, მეტი იღბალი, ყველაფერი აი აქედან დაეწყება თქვენი უკვე აღმაფრენის პერიოდი, მოდით დავარქვათ მას. კიდევ ყავს ტელემაყურებელი ეთერში, გამარჯობათ, გისმენთ, ბრძანეთ. გამარჯობა. გისმენთ, შემოკარგო. მაინტერესებს 17 იანვარს ვარ დაბადებული 91 წლის. დიახ. და მაინტერესებს რომელი წლის რა ვარ, ანუ თქვენი ვარ თუ და სხვა. ხო, აი ამას ახლა მე ზეპირად ვერ გეტყვით სამწუხარო და რატო? იმიტომ რომ ამისთვის არის ცხრილები, მათ შორის ჩემს წიგნში არის ეს ცხრილი. Სხვაშორის მე ვგზნობ რომ გამოსაკვაკნებელია თავიდან ეს ცხრილი რომ ადამიანებმა იცოდნენ იმიტომ რომ ბევრს ეს კითხვა უკვე ებადება ზეპირად მე ვერ გეტყვით იმიტომ რომ თქვენ იცით რომ აღმოსავლური კალენდრის და მიხედვით იცვლება ცვალებადია ზოგჯერ არის იანვრის 5 რიცხვში ზოგჯერ მაგალითად იანვრის ბოლოს ზოგჯერ თებერვლის დასაწყისში და თებერვლის შუა რიცხვებში ამიტომ მე თუ ახლა არ ჩავხედე ამ ცხრილს რომ აი ამ წელს დაუშვათ როდის დაიწყო დაუშვათ ის წელიწადი ამას ახლა ზეპირად ვერ გეტყვით მე ზუსტად აი 17-ში მაგალითად უკვე დაიწყო ეს შემდეგი წელიწადი თუ არა ამიტომ ცოტა რთულია ახლა მე რომ ამაზე გიპასუხოთ ყოველ შემთხვევაში მე ერთ რამეს დაკვირდებით რომ მე ვეცდები იქნება ახლა საახალწლოთაც გავაკეთოთ ეს და აი პრესაში გამოვაქვეყნებ აუცილებლად ამ ცხრილს და იმისთვის რომ თქვენ მოგეცეთ საშუალება ვისაც აქვს ესეთ პერიოდში დაბადება და აინტერესებს თავისთავად ხო რომელ წლის ნიშანს განეკუთვნება მე ამ ცხრილს აუცილებლად გამოვაქვეყნებ შეიძლება ასავალ-დასავალში შეიძლება ჟურნალ ჰოროსკოპში და ასე შემდგომ და თქვენ უკვე თვითონ ჩაიხედავთ და მიხვდებით ესე იგი რომელი წლის რომელ საათზე და რომელ რიცხვში დაიწყო ესა თუ ის დაუშვათ აღმოსავლური კალენდრის ზოდიაქოს ნიშანი გამარჯობათ კიდე მე მგონი მაყურებელი ეთერში გისმენთ ბრძანეთ გამარჯობათ ბატონო მიხეილ გისმენთ შემოკარგო მე მაინტერესებს ჩემი შვილის თაობაზე იქნება 1-2 სიტყვა თუ შეიძლება მითხრათ დაბადებული არის 79 წლის 12 აგვისტოს დილის 9:09-ამდე დიახ ხო და უკვე არის 39 წლის და რაღაცა დასაოჯახებელია რის გამო რატოა ესე და ესე ფეხშეკრულია თუ ხელშეკრულია და რა არა ყავს ოჯახი? არა ეგეთი შვილი მყავს და ესეა 79 წლის პროფესია აქვს პროფესია მუშაობს? პროფესია აქვს ნუ შეისა ბინებში ელექტრიკია რა საქმე კი ბატონო, მოდით ასე ვთქვათ. ლომია ზოდიაქოს ნიშნით თხის წელიწადში დაბადებული. ესე იგი, ზეპირად ესე იგი მე ვერაფერს ვერ გეტყვით, რასაკვირველია სრულ ინფორმაციას ვერ მოგაწვით, მაგრამ ნუ ახლა დაახლოებით გამოსწრებიდან გამომდინარე ვარაუდით და ასე შემდგომ. მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ახლა მფარველი ანგელოზი გადასულია ლომის ზოდიაქოს ნიშანში სელენა. ამიტომ იგი იქნება კიდე ლომში საკმაო ხანს. ეს გვაძლევს და ლომი იცით რომ სიყვარულის ნიშანი, ამიტომ ლომისთვის ახლა არის სასიყვარულო კუთხით, მათ შორის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი, სადაც მფარველი ანგელოზის გეხმარება. ოღონდ, რადგან აქამდე იგი მივიდა და ამ სფეროს ესე იგი ვერ მოაბა თავი, ეს პირდაპირ მინიშნება იმისა, რომ ეს არხი, ანუ თქვენ იცით რომ 12 ძირითადი არხი აკადემიას ენერგომერიდიანები ეგრეთ წოდებული, სადაც უნდა გადიოდეს ნათელი ღვთიური ენერგია და ამის და მიხედვით, რამდენადაც სუფთა ენერგია გადის თავისუფლად, ამის და მიხედვით მას ეწყობა ცხოვრება. ერთ-ერთი არხი, რომელიც დაუშვათ პასუხისმგებელია პირად ურთიერთობებზე ჩახურული აქვს, დაკეტილი აქვს და დაბინძურებულია ავერყოფით ენერგიით, რის გამოც ნათელი ენერგია აქ ვერ შედის, ამიტომ ჩაიკეტა ეს სფერო და ნუ ამის შედეგად ამ სფეროში არაფერი არ გამოდის. ესე იგი საჭიროა რა, რო არ დავკარგოთ ეს სფერო, იმიტომ რომ მეორე მფარველი ანგელოზი თან გადავიდა ლომის ზოდიაქოში, ეს მარტო ის როის გადავიდა არ გაუხსნის ამ არხს, ეს არ არის საკმარისი ამისთვის, ეს უბრალოდ გვაძლევს საშუალებას, რომ მოიყვანოს დაუშვათ პარტნიორი, მაგრამ იმისთვის რომ მან დაინახოს ის პარტნიორი, ურთიერთგაგება დამყარდეს მათ შორის და ასე შემდგომ, აი ახლა მაგალითად ამ დახურულ მდგომარეობაში იმ პარტნიორს შეიძლება არც მეკცოს ყურადღება. რატო შინაგანი დაბინძურება აძლევს შინაგანისად განწყობას, რის შედეგად არ შეხედავს ზეთ. ან რომ შეხედოს მე არაფერი არ გამოვა.
ამიტომ საჭიროა რა გამოლოცვა ჩაუტარეთ თუ თვითონ არ წავა სურათი მიუტანეთ მამა აკაკის მამა რაფაელს კვეთებული საეკლესიო ლოცვა ჩაუტარდეს რომ ეს მერიდიანი გაიხსნას ლოცვის ძალის მეშვეობით მაშინ ეთელი ენერგია წამოვა მერიდიანში და უკვე ეს მისცემს საშუალებას რომ აი ეს პიროვნება რომელიც შეიძლება ამ დროს გვერდით არის სადღაც მის გვერდით და რომელსაც ვერ ხედავს დაინახოს და ურთიერთგაგების ფონზე შექმნან უკვე წყვილი აი ეს ძალიან ხშირად მე მინახავს ესეთი რამ როდესაც აი წლების განმავლობაში გვერდგვერდ არიან და ვერ ხედავენ ერთმანეთს და უცებ მე ამ გამოლოცვის შემდგომ სხვა თვალით შეხედა უცებ და მიხვდა რომ აი ეს არის მისი ეს მით აი ეს მომენტი არის და ამიტომ დავეხმაროთ ამ კუთხით გამოლოცვა ჩაუტაროთ და თან კოსმოსი გვაძლევს საშუალებას რომ სიყვარულისთვის ახლა ძალიან კარგი პერიოდია და ამ ხრივ ასე ვთქვათ დავეხმაროთ რომ ეს სფერო მან მოაწესრიგოს ეს ჩემი რჩევა იქნებოდა ამასთან დაკავშირებული. კიდე ყავს ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ, ეთერში ხართ. ბრძანეთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. გამარჯობათ ბატონო მიხეილ. გისმენთ. 1968 წელს გამარჯობათ ბატონო მიხეილ. გისმენთ. 23 თებერვალს დაბადებული, თევზები ითვლება თუ უფრო მე არა, ჩემო კარგო, აქ უკვე ორი აზრი არ არის, ეს უკვე თევზებია. ანუ აქ შეიძლება თქვენ კონდეთ HV 19 თებერვალზე დაუშვათ, რომელიც შეიძლება ნაკიან წელიწადთან დაკავშირებით იყოს ზოგჯერ, ასე ვთქვათ, მერწყულის, მაგრამ 20-დან უკვე ყველა შემთხვევაში თევზების ზოდიაქოს ნიშანია შემოსული, ამიტომ წყალი არ გაუვა 23-ში მithumetes თევზები ხართ. თქვენი ზოდიაქოს ნიშანი თევზებია და თქვენ დაბადებული ხართ მაიმუნის წელიწადში. ამიტომ გექნებათ საოცარი ინტუიცია დღეს მელაპარაკებოდა ერთ-ერთ თევზების შორის ქალბატონი რომ აქვს საოცარი ახალგაზრდა გოგონა პრინციპში რა აქვს საოცარი სიზმრები აქვს საოცარი მინიშნებები მათ შორის სიზმრების სახით და ცოტა შეშინებულია და არ ვიცი ხა ეს მახასიათებს თუ არ მახასიათებს თუ რა ხდებაო აი მე სწორედ ამაგას მქონდა საუბარი რომ არაფერს არ შეეშინდეს ეს არის თევზებისთვის მახასიათებელი მისი ასე ვთქვათ ხასიათისა საოცარი ინტუიცია განჭვრეტის უნარი ეს არის კარგი ფსიქოლოგების ნიშანი პოეტების ლიტერატურების ხელოვანი ნიშანია კარგი ქორეოგრაფების მინდა გითხრათ საქველმოქმედო სფეროში უწყინვალისია ყველაზე დიდი გულმოწყალება თევზების ზოდიაქოს ნიშანს აქვს ტრადიციულად ამიტომ მიაქციეთ ყურადღება მინიშნებებს რომელიც მოდის სიზმრის სახით რომელიც მოდის თქვენს ცხოვრებაში იგივე დაუშვათ შეიძლება ცხადში იმიტომ რომ თევზები ამ ხრივ გამორჩეულია და ძალიან საოცრად კარგი მონაცემები გააჩნია მას ეხლა მინდა გითხრათ რომ მინიშნებთან დაკავშირებით ასე სხვა შორის ამ მინიშნება რო აღვნიშნე გამახსენდა ისიც რომ მინიშნება ქონდა ჩვენ არჩევნების დღეს გახსოვთ ხო ალბათ მიწის ძრა იყო მცირეოდენი აი ეს მინიშნებას ადრეც ქონდა მე ამაზე საუბარი და არაერთხელ და არ აქცევთ მაინც ყურადღებას მინიშნება ეს მიწისძვრის სახით არ მომეწონა მინდა გითხრათ და მომენტურად გასაგები იყო რომ მართლ პარტიას გაუჭერდებოდა გახსოვთ თქვენ მინიშნება 26 მაისს როდესაც აი მიტინგი ჩატარდა რუსთაველზე და ჯერ იქ არ ტარდებოდა სხვაგან ტარდებოდა და მერე გადაინაცვლებს იქ აი მაშინ თუ გახსოვთ თქვენ თუ შეხედეთ ცას შავი ცა ესეთი წითელი საოცარი ღრუბლებით აი ეს იყო მინიშნება წინაპრები ამას გვასწავლიდნენ სულ რომ ხალხო მიაქციათ ყურადღება ბუნება რაღაცას განიშნებთ ხო ანუ ეს იყო მინიშნება რაღაც უდე მოხდება იმ ხალხის იქ გაშვება არაფერ არ შეიძლება ხო და რაც მოხდა მე რა ვიცით რა შეეხება ახლა ამ მინიშნებას ეს უკვე გასაგები იყო მართველი ჯგუფი საერთოდ არ აქცევს ამას ყურადღებას არადა ეს იყო მინიშნება რომ აქ სერიოზული პრობლემები შეექმნებოდათ მიწის ძვრა იმ დროს როცა არჩევნები უკვე რაღაცას გვანიშნებს ამიტომ აი ესეთი სახის მინიშნებებს თუ თქვენ ცხოვრებაში შემოდის მიაქციეთ აუცილებლად ყურადღება ეს ყოველივე ძალიან მნიშვნელოვანია და სხვა შორის მე მინდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ალბათ არ ვიცი ხა დღეს ვერ მოვასწრებ ალბათ და ის შემდეგ ახლა კვირას მე მინდა ინფორმაცია მოგაწოდოთ იმიტომ რომ რამდენიმე მაყურებელმა დარეკა იყო ცალკე SMS-ები და ჩემთან დარეკეს კიდევ თქვენ ახლა ვინც ნახეთ 4 შაბათს გადაცემა Prime Show იმედზე იქ ალბათ მიხელავდით მეც ალბათ ეკა კვარაცხელიას და შემდგომ და ნახეთ ალბათ ურთიერთობები რომელიც იყო იქ ოკულტურაზე თერულ საზოგადოებას შორის და ასე შემდგომ გარკვეული სიტუაცია დაიწყება ერთი პერიოდიც და ასე შემდგომ და აი აქ უკვე კითხვები აქვს მაყურებელს რომ აი რატოა ესეთი ანტაგონიზმი ზოგჯერ რატოა ესეთი გაუგებრობები და დაძაბულობა კულტურაზე თერულ თემში ასე ვთქვათ აი ამასთან დაკავშირებით მე რას ვქვილა და
გეტყვით, გესაუბრებით, ჩემ აზრს გეტყვით, რა ხდება, როგორ ხდება, რატო ხდება, რა იყო ეგ ისეთი რაც ვერ გაიგეს დაუშვათ მეორე მხარემ ნაკლებად გაიგო და აი ამის ირგვლივ მე ეცდები რომ აი კვირას გელაპარაკოთ ამ თემაზე და აგიხსნათ რა იყო ამის მიზეზი პრაიმ შოუზე და ყველა მჯდომ ადამიანს პატივისცემ ეზოთერიკოსები არიან თავისი დონის, თავისი განვითარების და ასე შემდგომ, მაგრამ ეს ის ხალხია, რომელსაც უნდა რომ ადამიანებს დაეხმარონ, ეს უდავოა. თუ არ გინახავთ გადაცემა შეგიძლიათ გადაახვიოთ ნახოთ და კიდევ ვისაუბრებ აუცილებლად კვირას ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც უკავშირდება ძალიან მნიშვნელოვან მოვლენას, რომელიც მოხდა 18 სექტემბერს აეხლა. და მაინდამაინც არც ერთ ასტროლოგმა არ მიაქცია დიდი ყურადღება, სულ ველოდებოდი გამოძახილს, მაგრამ ვერ ნახე. და აი მინდა გითხრათ, რომ აი ამაზე ვისაუბრებთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა, რომელიც ჩვენ 2020 წლის დაახლოებით 3 მარტამდე ჩვენზე ძალიან დიდი ზეგავლენას მოხდენს და რა ზეგავლენა ეს ამაზე ჩვენ ისევ კვირას ვისაუბრებთ. აი ეს ორი თემა მინდა კვირას როგორმე დაგილაგოთ და აგიხსნათ. მე მგონი კიდევ ყავს ტელემაყურებელი. გამარჯობათ, გისმენთ, ბრძანეთ, ეთერში ხართ. გამარჯობათ. გამარჯობათ. მოგეთ მაინტერესებს 23 სექტემბერს ვარ დაბადებული და ქალწული უფრო სასწორი. თქვენ ამჩნევთ საკუთარ თავს დაუშვათ გაწონასწორების პრობლემას, ხართ მერყევი? იქ შემთხვევებში კი, მაგრამ სულ სწრაფი ხართ? სულ სწრაფი ვარ. ფულის უყარათ თუ მხარჯველი? ოკი. აჰა. ესე იგი უკვე გამოიტანეთ დასკვნა. ხა მე პატარა ტესტური კითხვები მოგეცით, იმიტომ რომ ხა მე რომ ზუსტად გითხრათ, ამისთვის უნდა პირადი ჰოროსკოპი მქონდეს, რომ ნახოთ თქვენი დაბადების საათიდან მზე ზუსტად იმყოფებოდა დაუშვათ ქალწულში თუ სასწორში. ხო, რადგან მე ეს არ მაქვს, ამიტომ ჩვენ ახლა გვაქვს პროცესის საშუალება ტესტური სისტემით გამოვიკლოთ. ეხლა წარმოედგინეთ, რომ ესე იგი თქვენ უკვე დაახასიათეთ ძალიან ისეთი ტიპიური თვისებები, დამახასიათებელი სასწორისთვის და არ დამახასიათებელი ქალწულისთვის. ქალწულს ეს არ ახასიათებს. აგენა გამომდინარე, ესე იგი, რადგან შემომავალი ნიშანი 23 არის ზუსტად გარდამავალი დღე, რადგან შემომავალი ნიშანი უფრო ძლიერია ვიდრე გამავალი, შემომავალი ამ შემთხვევაში სასწორი, ესე იგი, სასწორი თქვენში პრევალირებს. მე რომ უფრო თქვენში არ იქნება რაღაცა ქალწულის, რაღაც ალბათ იქნება, მაგრამ პრევალირებადი ნიშანი უკვე ამ თვისებებიდან გამომდინარე თქვენში სასწორია. Ну, ფაქტობრივად ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა, შემოკარგებო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ინტენსიური საუბარი ქონდა და ინტენსიური ინტერესია თქვენი მხრიდან, რისთვისაც მადლობას გიხდით, ძალიან სასიამოვნოა. მინდა რომ 7 ცოტა ფრთხილად გაიაროთ, ანუ ეს არის 4-5 დღე, ახალმთვარეობა, იცით, ახალმთვარეობაზე ცოტა ნაკლები ინტენსიობა, არავით არის საქმის გარჩევა, არავით არის ახალი საქმის დაწყება, მშვიდობიანი გადაწყვეტილების მიღება, ეცადეთ რომ 7-დან განვლოთ ეს პერიოდი და ამით კოსმოსს ჩააბაროთ ეს გამოცდა, 9-ში იწყება ძალიან საინტერესო პერიოდი, იუპიტერი გადადის შემოკარგებო მშვილდოსანში 1 წლით და კიდევ ანონს გავაკეთებთ იმისა, რომ ესე იგი შემდეგ პარასკევს ჩვენ გვეყოლება სტუმარი, რომელზეც თქვენ გვეკითხებოდით, პენშუის სპეციალისტი ქალბატონი ეკატერინე კვარაცხელია და თქვენ შეგიძლიათ უკვე აი მას მოусმინოთ, მე მგონი ძალიან საინტერესო ინფორმაცია ექნება მას თქვენთვის პენშუის პრინციპებზე, სახლის პოზიციებზე, იგივე სასტუმროები და ასე შემდგომ, აი ფენშუის ატრიბუტიკა, მათი მნიშვნელობა ყველამ დეტალზე ქალბატონი ეკა სწორედ გვესაუბრება შემდეგ პარასკევს. მე გისურვებ ბედნიერ კვირას, ამ ინფორმაციით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.